გამარჯობა, დღეს ჩვენ ვნახავთ აი ამ პოზიციას, რომელიც ძალიან ბევრ ფიგურებს შეიცავს. სვლა არის, როგორც ხედავთ, თეთრების და უნდა მოვიგოთ მატერიალი. ხო, ნუ ეხა აქ ჩემ თავს ვეთამაშებოდი რა, ჩემთვის უბრალოდ და შემთხვევით ამ მაგარ პოზიციას დავადექი. ხო და მოდი განვიხილოთ საერთოდ რა არის. და სწორი პასუხი რა არის? გამაგიჟებელი. მაგრამ საოცარი. ხო, მერე რა? ხო, შენ შეიძლება იფიქრო, რომ ეს უფასო ლაზიერია, მაგრამ არა. ეს ბრილიანტია. რადგანაც შავს ხიში აქვს, აქ უნდა წავიდეს და ნახეთ, ჩვენ გავაცოცხლებთ. ნახეთ, ლაზიერი ხო გვყავს და რა წავიღეთ ჩვენ? მინუს კუ, მინუს ეტლი და პლუს ლაზიერი. აი ასე დაკარგეს შავებმა ძალიან კაი რვა მატერიალი. რვა მატერიალი კი არა და რვა პაიკის ტოლი მატერიალი. კაი, დღეისათვის კიდე სულ ეს იყო, მეტი არაფერი. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. მე კიდე ამით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.